საქართველოში დავიცა მეგობრებო. როგორ ხართ? შემომიერთდებით. საქართველოში დავიცა. მოდი ვისაუბროთ დღეს ერთ რამეზე, როგორც ქართველებმა რა შეგვიძლია და რატომ გვინდა სხვისი დახმარება, რატომ ჩვენი არ გვაქვს არაფერი? რა უნდა გავაკეთოთ, ხო? მართალი გითხრათ, აბსოლუტურად მოუმზადებელი ვარ, სპონტანურად ვიმსჯელოთ და რაც ჩამოიტვირთება ზემოდან, ის გამოვა გარეთ, რა. პირველ რიგში მინდა გითხრათ ჩემო საყვარელო ქართველებო, რომ მეც ქართველი ვარ, თქვენთან ერთად ქართველები საქართველოში ვინც ცხოვრობთ, ელემენტარული იმის აღწერა არ გვაქვს, იმის აღწერა არ გვაქვს. მოდი იოანე, რამდენი ქართველი ვართ დარჩენილი საერთოდ? სტატისტიკა ნორმალური არ გვაქვს ხალხო. მეორე ის აკუჩი მოგეჭიჭნო, ეხლა ლაივში ვარ, ხო? მეორე არის ის, რომ ჩვენ როგორც ქართველები, ანუ ეთნიკურად ძალიან მცირე, ერთი წუთი ხელს მიშლი რა კონცენტრაციაში, რომ ხერი ხარ ჯემოსოყარი, რომ მიდი სონეთ ხში გადირა და ეთნიკურად მივეკუთვნებით იმ ერს, რომელიც არის უძველესი კულტურის მატარებელი ერი, თავისი დამწერლობით, თავისი კულტურით, თავისი კონცენტრაციაში მიშლის ხელს სიმღერა. აი კაი კაი ჩვენი, ანუ ჩვენი დამწერლობით, ჩვენი ენით, ჩვენი კულტურული ძეგლებით და ნებისმიერი ჩვენ რაც გვაქვს საქართველოში, ხო? აი ჩამოვთვალოთ ხოლმე ჩვენი, ანუ მარტო ქართველები რო ავიღოთ, ესე იგი ღვინო აქედან გავიდა, მიწათმოქმედება აქედან გავიდა, დამწერლობა აქედან გავიდა, ყველაფერი აქედან გავიდა, ეს ყოველგვარი ამბიციის გარეშე რა. აქედან რას ნიშნავს პროტოქართული? აი მაგალითად კავკასიური ერები, როგორიც არის სასომხეთი, როგორიც არის აზერბაიჯანი, როგორიც არის ინგუშო, პატარა-პატარა ერები, მე მგონი თუ არ ვწდები, ინგუშებს ეძახიან მაგას. ჩვენ არ გვინდა თავის ქება და დიდება, რომ აი ჩვენ მაგრები ვართ და რაც მაგრები ვართ, ქართველები ვართ. დავივიწყოთ ხალხო, რატო დავივიწყოთ, იცი? ადამიანმა, რომელმაც იცის, რომ თვითონ არის უკვე ძლიერი, იოანე, ხმაურობ დედიკო რა, თვითონ ძლიერია, ხო? ის აღარ ყვირის, რომ მაღიარეთ, მაღიარეთ, მაღიარეთ. ის აკეთებს თავის საქმეს. ფსიქოლოგიურად ესეა რა. ვინც იცის თავისი თავის ფასი აღარ ყვირის, რომ მაღიარეთ. გესმით? ჩვენ როგორც ქართველები ესეთი, რომ ჩვენ ჯერ კიდევ აღიარების იმაში ვართ რა, ჭიდილში ვართ, რომ აი არ გვაღიარეს, ევროპამ არ გვაღიარა, რუსეთმა არ გვაღიარა, ამერიკამ არ გვაღიარა, ჩინეთმა არ გვაღიარა და ჩვენ დავრბივართ, ესე ყვირი ვართ, რაღაცა სპექტაკლებს ვატარებთ, რომ გვაღიარეთ. და როდესაც ჩვენ როგორც ღმერთმა მოგცა დაგვანათლა ის, რომ ყველაფერი შეგვიძლია, ამიწაწყალზე ყველაფერია, ამიწაწყალზე მარტო რომ არაფერი არ ქონდეს, იქიდან აყვავდები, მარტო მარტო აი რომ დაგსვას ღმერთმა ამიწაწყალზე, ხო? არავის დახმარება არ გინდა, შენ თვითონ აყვავე ყველა, შენ ხარ სამოთხეში. წარმოიდგინე რომ შენ ზიხარ სამოთხეში რა და შენ უყვირი სამოთხეს გარეთ ხალხს, რომ მაღიარეთ, მაღიარეთ, შენი დახმარება შემჭირდება, შენი დახმარება მჭირდება. სულ ერთია ახლა ეს ვინ იქნება? ამერიკა იქნება, რუსეთი იქნება, ჩინეთი იქნება, ევროპა იქნება, თუ აზია იქნება, თუ ვინც გინდა, ინდოეთი იქნება, თუ ნებისმიერი სახელმწიფო, რომელიც ჩვენს ქვეყნებს საზღვრებს გარეთ არსებობს, ჩვენზე უკეთესი
უკეთესად, ჩვენ თავზე უკეთესად ვერ დაგვეხმარება. ჩვენ გვაქვს ყველაფერი იმისათვის, რომ ვიყოთ საუკეთესო პირობებში. მიუხედავად იმისა, აგერ აირჩიეს უკვე 41 ნომერი ოცნება. ოცნებებში რომ არ ვიყოთ, ჩვენ შეგვიძლია მოვთხოვოთ ოცნებას, რომ დაგვაფინანსოს. დაგვაფინანსოს საკუთარ ქვეყანაშივე ჩვენი მიწა-წყალი ჩვენ გამოვიყენოთ. აგერ გუშინ მქონდა მე ჩაწერა ლაიფის, რომ ჩვენს მიწა-წყალზე შემოდიან ინდოელები, არაბები, თურქები, აზერები, ჩინელები და ინდოელები და კიდე ბევრი სხვა, რომლებიც ჩვენი მიწა-წყლით, რუსები დამავიწყდა აგერ ჩვენ მიწა-წყლით ფულს გამოიმუშავებენ, ხო? ფულ ჩვენს მიწა-წყალზე, ჩვენი მიწა-წყლით. ჩვენს მიწა-წყალზე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ფულს გამოიმუშავებენ ტურიზმით, ღვინის გაკეთებით, ზეითუნის ხილის ზეთის გაკეთებით. ნებისმიერი ის იქნება ხილი თუ ბოსტანი, ნებისმიერი ინვესტორი, რომელიც აქ შემოდის, წყლით წყალს იყენებს. ჩვენს მიწა-წყალზე, ჩვენს წყალს იყენებს ინდოელი, აზერი, არაბი, თურქი და ხო ჩამოთვალე, აღარ გვინდა. მითხარით, რატომ ჩვენს ბილიარდელ თუ მილიარდელ ოცნების წინამძღვარ გიორგი ბრწყინვალეს, ესეთი რო ეკლესია რო ასე აღიარებს უკვე გიორგი ბრწყინვალეს, გიორგი ბრწყინვალეს არა აქვს იმის საშუალება, რომ ქართველი დაასაქმოს საქართველოში, რომ ინდოელი არ შემოიყვანოს ჩვენს მიწა-წყალზე და ინდოელს არ განადგურებინოს ჩვენი მიწა-წყალი? არა აქვს გიორგი ბრწყინვალეს? მას ვერ ყოფილა კარგი დიპლომატი და ნუ გაადარებთ გიორგი ბრწყინვალეს, მეუფეებო. ხალხო, ძალიან გთხოვთ რა, ჩვენ დაგვაჩმორეს, ქართველებს წაგვართვეს ხმა, ქართველებს წაგვართვეს ენის არსებობის გამოყენება. ჩვენ ვეღარ ვიყენებთ ჩვენს ენას, იცით თქვენ? ქართველებს წაგვართვეს, მოგვკვეთეს, ფეხები მოგვაჭრეს, ხელები მოგვაჭრეს და დაგვაგდეს ესე და ეყარეთ ეგრე მზესეო რა. და მეუფეები, რომლებიც აგერ დიდად პატივცემულები არიან ქართველი ერის მიერ, ქართველი ერი არის ის, ვინც ეკლესიებში დადის, მე ვერ წარმოვიდგენ, იმიტომ რომ აზრზე არ არის საქართველოში რა ხდება. აზრზე არ არის ეკლესიები როგორ იყენებენ აი ამ არჩევნებზე ამ ხმებს, რომ ისევ ოცნება იყოს და ისევ ოცნებას ჰქონდეს არ მინდა მეთქი პოლიტიკაში ჩარევა რა. მაგრამ ვხედავ, რომ ძალიან დიდად მიექანება ქვეყანა სიბნელისკენ. გიორგი ბრწყინვალე, მეუფეებო, დიდო მეუფეებო, უწმინდესებო და უნეტარესებო, თქვენი გიორგი ბრწყინვალე მოიყვანეთ ერთი აქ და უთხარით, რატომ არეუბნებით, რომ თვითონ ამდენი მილიარდის მქონე ადამიანს ამ პატარა ქვეყანაში, ქართველი, რომელსაც დასაქმება სურს, რატომ არასაქმებს? რატომ უშვებს ქართველ მუშას საზღვარგარეთ მუშახელად? არ არის ამ ქვეყანაში საკეთებელი საქმე? თუ არ არის, მე გეტყვით სად არის საკეთებელი საქმე. დავიწყოთ კულტურიდან. კულტურული ძეგლები, მიწაშილპება, მიწიდან ამოიღოს ეს კულტურული ძეგლები და აღადგინოს ეს კულტურული ძეგლები. მხოლოდ აქედან იქნება 10000 ადამიანი დასაქმებული და 10000-ჯერ უფრო მეტი შემოსავალი. მხოლოდ ამ კულტურული ძეგლებიდან ნებისმიერ ნაბიჯში, ორ ნაბიჯში გვხვდება კულტურული ძეგლები. ყველა მთელი სოფლები, ქალაქები გადაიქცევა მუზეუმებად. 10000 კი არა და 100000 ადამიანი დასაქმდება მხოლოდ ამ მიმართულებით. თუ შენ საქმე არ იცი როგორ დაასაქმო ადამიანები, მილიარდელო, თუ შენ ფული არ გაქვს ამის, მაშინ მე გეტყვი რა უნდა ქნა. თუ შენ ამის ფული არ გაგაჩნია, რომ საქართველოში დაასაქმო ხალხი, 100000-ობით ხალხი მხოლოდ კულტურული ძეგლების აღდგენაში, მაშინ მე გეტყვი, რომ 100000
პატიმარი გამოიყვანო ციხიდან და მზის შუქზე ამუშაო. თავისი ცოდვის არის თუ დანაშაულის საფასურად. ამაში არ დაგჭირდება უკაცრავად. არ დაგჭირდება არ დაგჭირდება ფულის გადახდა. ქართველები იხილავენ მზის სხივებს, აღარ ამოლპებიან ციხეებში. გამოიყვანე დამნაშავეები გარეთ, დაანახე მზის სხივი და ამუშავე თუ შენ ფული არ გაქვს, ღორო კაცო. გიორგი ბრწყინვალე. გიორგი ბრწყინვალე მეორე. გიორგი შავად ბრწყინვალე, რა ვიცი როგორ გიწოდო. გიორგი კუპრი უფრო უნდა გერქვას შენ. ივანიშვილო, შენ გელაპარაკები ახლა რა. თუ შენ ამის ტრაკი არ გაქვს და ამის საშუალებები არ გაქვს, მაშინ გაქვს მაგის საშუალება, რომ გადაიხადო და დაასაქმო ხალხი, რომელსაც სურს ამ საქმის კეთება? გადაიხადო, ნუ გადაიხდი, შენ გქონდეს ექშენი მილიარდები, დოლარები და ოქროები, ზედ დააჯექი როგორც კრუხი და გქონდეს შენახული, მაგრამ საქმე აკეთე შენ, ყვერებფხანია. თუ გაბრაზდები, არც ეგ მეწყინება და არც მაგის არ შემეშინდება მართლა. ეხლა ნახე, ივანიშვილო, მე შენ გელაპარაკები ეხლა რა. შენ თუ ვერ ნახე შენი ხალხი და ვერ შექმენი ჯგუფი, ვერ შექმენი გუნდი და ესე საქართველო რომ მოხვედი და ვითომ ძალაუფლებაში მოხვედი და ვითომ ხელისუფლებაში მოხვედი და აიღე და გადაუგდე მგლებს, ამისთვის მოგეკითხება გეუბნები რა. შენი სული არანაკლებ პატრიარქის სულზე უარესად იქნება განადგურებული. იცოდე რა ივანიშვილო, შენი ბავშვებიანა და შენი იმ უფერული ადამიანებისგან არაფერი არ დადგება ამ დედამიწაზე. დამერწმუნე რა, შენი პატარა ბერაიანა და კიდე უფრო პატარა რო ყავს, იმას არ ვიცი რა ქვია. იცოდე რა, მეუფებს მივმართავ. დამერწმუნეთ ამ სიტყვაში, ამ სიტყვას იცოდე, ღმერთი შეისმენს რა და ამ სიტყვას მე ღმერთი მალაპარაკებს. თქვენ თუ არ დადგებით თქვენი მიწაწყლის გადასარჩენად, თქვენ თუ არ დაიცავთ თქვენს მიწაწყალს და დოლარების და ოქროების საფასურად თქვენს მიწაწყალს გაყიდით, გაყიდო არ ქვია ამას, გააპარტახებინებთ თქვენს მიწაწყალს ინდოელებს, არაბებს, აზერებს, თურქებს თუ სხვებს, იცოდეთ თქვენს სულებს გააქრობენ, თქვენს შვილებს გააქრობენ და აბსოლუტურად დედაბუდიანა ამოგწყვიტავენ, იცოდეთ რა. გასაფრთხილებელია, იცოდეთ რა. ეხლა მე გაფრთხილებთ ყველას რა, ღმერთი ტყუილად არ მალაპარაკებს. როგორც მე მაშინ გითხარით, არ შემიშვებთ პატრიარქთან, ბოლო მოგეღებათ, იცოდეთ და ბოლო ხო გეღებათ და ხო იცით რომ ბოლო გეღებათ, ჩემ სიტყვას რომ ძალა აქვს, ეგეც ხო იცით, მე ვინ ვარ, ეგეც ხო იცით ხო? ამიტომ გეუბნები და გაფრთხილებთ, უფლის სიტყვა არის ჩამოსული რა. თქვენ არ დადგებით თქვენი ქვეყნისთვის, თქვენ არ მოუვლით თქვენს ქვეყანას. ძალიან კარგი სუნიაკ. თქვენ არ მოულით თქვენს ქვეყანას, თქვენ გაყიდით, თქვენი ხელით იქნება ეს ქვეყანა გაფუჭებული. იცოდეთ, ვერც ერთი სატანა ვეღარ გიშველი თქვენი სულის გადასარჩენად რა. ვერც ფულები და ვერც ოქროები ვერ გიშველით. გიორგი ბრწყინვალე. გიორგი ბრწყინვალე წოდებულო ივანიშვილო, ყვერებხანია კაცო. შენ სოლს ყურებით ითრევენ, იცოდე რა, შენ იუდეველ ცოლს. ამ იუდეველებს, შენი ცოლის ნათესავებს დაუკავშირდ, დაეკონტაქტე და იცოდე მაგის სულის გადარჩენა თუ გსურს, შენი მთლიანად შენი ოჯახის გადარჩენა თუ გსურს, ესე რომ ავყოფებ გალიაში ჩაკეტილს და თვითფრინავებით რომ დაფრინავ და იმის ტრაკი არა გაქვს რომ ხალხში გარეთ გამოხვიდე, დაცვის გარეშე შესაცოდავ ადამიანო ხო, პატრიარქზე არანაკლებ საცოდავ ადამიანო, იცოდე რა. შენი ხსენება გიორგი ბრწყინვალე კი არა, შენი არც ერთი საერთოდ სიტყვა აღარ დარჩება შენი,
არც ერთი სული აღარ დარჩება შენი სანათესაო სულებიდან. ამას გაფრთხილებენ იცოდეთ რა. ზეციური ძალები გაფრთხილებენ ამას. არ გააკეთებთ ამას, რასაც გეუბნებით. ღმერთი მოგივლით იცოდეთ რა. თქვენ ყველამ კარგად იცით და შეისწავლეთ შემი სიტყვის ძალა. პირველად მოგმართავ ივანიშვილო რა. დაიკიდე ეგ ფულები, მიხედე საქართველოს. არ გადაგარჩენს ეგ ფულები, ვერაფერს ვერ გიშველის ეგ ფულები. ეხლა მოდის დრო, ვერც ის კლდეები გიშველის და ვერც იმ კლდეებში შენახული სანოვაგე გიშველის, შე შიშარა კაცო შენ. დაიხსენი თავი შიშისგან, მოგმართავ, მართლა გეუბნები, მოგმართავ, აი ძალიან აუღელვებლად მოგმართავ რა. არ გადაგარჩენს. შენ ღმერთს ვერსად გაექცევი, ვერც კლდეში დაემალები და ვერც მიწის ქვეშ ვერ დაემალები, იცოდე რა. ერთადერთი შენ რაც გადაგარჩენს, ის ფასადური ეკლესიების შენება კი არ გადაგარჩენს. რო გონია რომ ვითომ აშენებ რაღაცეებს იქ ფარისეველო შენ. ადექი და აიღე ხმალი ხელში რა. გამოეყავი მაგ სატანურ სისტემას. იხსენი შენი თავი მაგ სატანური სისტემისგან. შეგიძლია შენ ეს. შეგიძლია გადაარჩინო შენი თავი. შეგიძლია გადაარჩინო შენი სული. შეგიძლია გადაარჩინო შენი ნათესავების სული. შეგიძლია ეს. გეუბნები მე, ზეციური ძალებიდან მოდის ეს სიტყვა. შეგიძლია. დაიკიდე ეგ ფული. დაიკიდე ეგ ფული. ხალხო, რა გჭირთ? რატომ ვერ იხსნით თავს ამ სისტემისგან? რატომ ხართ ესე შიშრები? რატომ? რატომ არ შეგიძლიათ რომ მოიხსნათ ეს შიშები, გამაგებინეთ რა? ვერაფერს ვერ გიზავთ. სატანა თქვენ. დაიხსენით თავი ამ სისტემებისგან. შემოდით საქართველოში. დაიცავით საქართველო. დააყენეთ საქართველოში პატიოსანი ხალხი. ააყვავეთ და გაეცით და გადით. გადარჩება თქვენი სულები. თუკი თქვენ ამ ცხოვრებაში ამას მიაღწევთ, ღმერთს ყველა სულის გადარჩენა სურს. იცოდეთ რა. ყველაფერი გეპატიებათ. თქვენ თუ კი გადადგავთ იმ ნაბიჯს, რა ნაბიჯიც გადასადგმელია. ყველაფერი გეპატიებათ. თქვენ შეხვალთ სასუფეველში როგორც ავაზაკები, როგორც მონანი ავაზაკები, ისე. ნუ გეშინიათ. თქვენ გადაირჩენთ თავს. ერთადერთი რაც უნდა გადაწყვიტოთ, არის შეუდგეთ ღმერთს. ნუ გეშინიათ ამ სისტემების. დაინგრევა ეს სისტემები მთლიანად. ვერაფერს ვერ გიწევთ ეს სისტემები და რომც რამე გიქნათ, იცოდეთ თქვენ ღმერთთან იქნებით რა. ხათუნა ჩემი ზედ გაბრუებულები არიან ჰიპნოზი აქვთ გაკეთებული ხალხს. დაიხსენით თავი ხალხო, დაიხსენით. დაიხსენით ამ ჰიპნოზისგან თავი. მე მეტის თქვა აღარ შემიძლია. არაფერი აღარ გადაგარჩენთ თქვენ. თუ თქვენ არ შემოტრიალდით, თუ თქვენ ქართველ ერს არ უშველეთ. ვიცი რომ სისხლიანი ხელები გაქვს. ვიცი რომ უამრავი ცოდა გაწევს კისერზე, ვიცით, ყველაფერი ვიცით, მაგრამ
გეძლევა შანსი რომ გადაირჩინო და ჩამოიშორო ერთბაშად ეს ყველაფერი. გესმის? ივანიშვილო შენ გელაპარაკებია. ორ ბატონს ერთად ვერ ემსახურები. ნუ თამაშობ ამ თამაშებს. ნუ თამაშობ იმას რომ სატანას უკანალს ულოკავდა ვითომ რაღაცა გინდა კარგი გააკეთო ღმერთისთვის. არ შეიძლება, ვერ მიგიღებენ. სასუფეველში ეგრე ვერ მიგიღებენ. შენ ჩემზე კარგად იცი საქართველოს რა შეუძლია. შენ გასაძლიერებელი ხარ უბრალოდ სულიერებაში. შენ სული გაქვს დაკარგული, მაგრამ იპოვე სული, იპოვე სულთან კონტაქტი. შეუერთდი სულს. ნუ გამალანძღვინებ თავს. აღარ გაქვს დრო, ბევრი დრო აღარ გაქვს. გესმის? მე როცა შენ გირჩევდი, მე ვხედავდი შენში პოტენციალს, რომ შეგეძლო საქართველოს შველა, მაგრამ არ ხარ ძლიერი, არ ხარ ძლიერი. შეგიძლია, მაგრამ რაღაცეების გეშინია. ნუ გეშინია, გააკეთე ის, რაც შენი გასაკეთებელია. გესმის? ადამიანი რომელიც არის ოჯახის კაცი და უყვარს თავისი ოჯახი და პატივს სცემს თავის ოჯახს, ის არ შეიძლება რომ ცუდი სულის ადამიანი იყოს. ერთადერთი შეიძლება რომ ის ჩათრეული ყავდეთ ცუდ სულებს და დაბალ ვიბრაციულ არსებებს. ეს იმ შემთხვევაში, როდესაც შენ არ იცი შენი თავის ფასი. შენ გააქვს დიდი კომპლექსები და ამას გარეთაც ამბობ ხმამაღლა. კომპლექსები მოიხსენი, ადექი და გააკეთე შენი საკეთებელი. გესმის ივანიშვილო? ნუ ჩაიქნიე ხელი, ადექი და გააკეთე შენი საკეთებელი. შენს გარშემო ჯოჯოები შემოიკრიბნენ. მოიშორე ეს ჯოჯოები ყველა. დააყენე შენს გარშემო ნათელი ხალხი და შენ ყველაფერი გებატიებ. შენ ეს ხო შეგიძლია, ვიცი რომ შეგიძლია და გააკეთე ეს. შენ არ ხარ გიორგი ბრწყინვალე, მაგრამ შეგიძლია რომ გახდე. რაც ყველას იმის ეშინია, რაც გააჩნია და რის იმფლობელიც არის, არ დავკარგო. ივანიშვილს აქვს გააჩნია მილიონები და მხოლოდ მილიონების დაკარგვის ეშინია. ივანიშვილმა ძალიან კარგად იცის, რომ ეს მილიონები მალე არაფრად აღარ ივარგებს. ამიტომ აშენებს ეს კლდეებს და უნდა იქ შეიმალოს. ვერსად ვერ დაემალები ივანიშვილო, ღმერთს ვერსად ვერ დაემალები, ვერც კლდეებში დაემალები, ვერც მიწის ქვეშ, ვერც სხვა პლანეტაზე გადახვალ. ყველგან მოგაკითხავს ღმერთი და ბოლო ჯამის დროს ყველგან, ყველა ადამიანი განისჯება. ამიტომ თუ გინდა გადაარჩინო შენი სული, დაუდექი შენს ქვეყანას მხარში. სრული აქტივობით დაუდექი შენს ქვეყანას მხარში. არ გჭირდება შენ ხაზარები და არ გჭირდება იუდეველები. მიუხედავად იმისა, რომ შენი ცოლი იუდეველია, გაანებე მაგას თავი, შენ ხო ქართველი ხარ. ქართველი რომც არ იყო, ხო აიღე საქართველოს ბედი ხელში.
ხო და მიხედე საქართველოს რა. Ну შეგაშინეს ნურცერთმა ძალებმა, შენ შეგიძლია ეს. შეგიძლია, შენ ბევრი რამე შეგიძლია. ხო და მაგ ფულის გარეშეც შეგიძლია. შენ რომ მილიარდები არ გქონდეს, მაინც შეგიძლია. ამიტომ ადექი და დაიწყე და შეუდექი შენ საქმეს, გესმის? ამას მეუბნებიან მეზეციდან. ასე რომ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ ჩენელი ზეცასა და იმ ადამიანს შორის, რომელიც ამ ქვეყნის პატრონად დგას დღეს. ასე რომ ივანიშვილის ცოლი ებრაელია, ხო, ებრაელია, რა თქმა უნდა, ებრაელია. ასე რომ შენ შენი საქმე გაკეთებელი, გასაკეთებელი, გაანებე შენ ცოლიანებს თავი. შენ ცოლს არაფერი მოუვა თუ შენ საქართველოს მიხედავ რა. და შენი ცოლის სული, შენი შვილების სული, შენი სული მთლიანად გაქრება თუ შენ არ გააკეთებ შენ საქმეს. თუ შენ ფეხს აითრევ და დაიზარებ შენი საქმის კეთებას, გაგაქრობენ სულ ყველას, დედაბუდიანო, იცოდე რა. აუ ლამარა, თავი გამანები რა, რა მოტივით ვამბობ და შეხედე ქალს და ხედე დაინახავ რომ ებრაელია რა. კარგი რა, გამანებეთ ეგეთებმა თავი რა. გამოიძიე, წადი და ნახე თუ არ არის ებრაელი. ფულიც სულს ვერ იყიდი ვერავინ, ეს არის ერთადერთი უმაღლესი რაც ადამიანს გააჩნია და მას ვერავით ფული ვერ იყიდი, სული აქვს ადამიანს ან არა. მას შეუძლია სულთან კავშირი, მაგრამ გაწყვეტილი აქვს სულთან კავშირი, არ უნდა, ანუ აშინებენ. დავიხალე უკვე რა. ოკეი, მეგობრებო, მე ვთქვი ჩემი სათქმელი, ეს იყო აბსოლუტური ჩენელი, სრული ჩენელი იყო ახლა რაც გამოვიდა გარეთ. და ის ადამიანი მიიღებს ყურად ან არ მიიღებს, ეგ უკვე ჩემი საქმე აღარ არის რა. მე უკვე ვაკეთებ ჩემს საქმეს. მე ვაწვდი ადამიანებს ხმას, ან გაიგებენ, ან არ გაიგებენ. თავიანთი გადაწყვეტილება არჩევანი ნებისმიერი ადამიანის არის. ისევე როგორც პატრიარქთან მიმაგზავნეს, ისევე როგორც ახლა მათქმევინეს ივანიშვილისთვის სიტყვა. მე არ დაუწყებ ამ ადამიანებში კუჩი დევნას, ამ ადამიანებს კუჩი დევნას. ამ ადამიანებმა მე უნდა დამიწყონ კუჩი დევნა თუ უნდათ და თუ სურთ. ეგ მაგათი ნებაა და მაგათი გადაწყვეტილებაა, რომელ მხარეს აირჩევენ. ასე რომ მეგობრებო, მე საერთოდ არანაირი ამბიციები არ მაქვს, თუნდაც საქართველოს მიმართ რა. თუ საქართველო ასე იმსახურებს, მაშინ იმსახურებს. თუ საქართველო სხვა მევენახეს იმსახურებს, მაშინ იმსახურებს. თუ ქართველებს შნო აღარ აქვთ, მაშინ იმსახურებს სხვა მევენახეს. ერთი ქართველი საქართველოს ვერ გადაარჩენს. ქართველი თუ თვითონ არ აღსდგა და გაიღვიძა თვითონ ქართველმა, ერთი ქართველი ვერ გადაგარჩენთ, ვერც ერთი პატრიარქი გადაგარჩენთ და ვერც ერთი ივანიშვილი გადაგარჩენთ. ასე რომ ნებისმიერ თქვენგანს რა ევალება აკეთოს ის, რაც საკეთებელია. თქვენ მსახურებთ მამონას ყოველდღიურად, ივანიშვილს რას მივახდეთ? ყოველდღიურად ნებისმიერი თქვენგანი დგება დილით და მიდის ფულის გამოსამუშავებლად, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ხელიდან ეცლება. ასე რომ თქვენ ხართ თვითონ დამნაშავე. თქვენ გეცლებათ ხელიდან საქართველო, თქვენ ვერაფერს აკეთებთ, ზოგი ამბობთ მე ვარ ავად, ზოგი ამბობთ მე სამსახურში ვარ, ზოგი ამბობთ ამას, ზოგი ამბობთ. ეგრევე როგორც თქვენ იმართლებთ თავს, რომ ვერ ვიცავ საქართველოს, ისე მიგიღებენ სასუფეველში. მე მეტის თქმა აღარ შემიძლია, ასე რომ კარგად ბრძანდებოდეთ, ყველამ თავად იფიქრეთ რა გაქვთ საკეთებელი რა.